სახალხო ფრონტის ლიდერის ნოდარ ნათაძის განცხადებით, მამუკა ხაზარაძე 1999 წლის 18 თებერვალს დარბევაში მონაწილეობდა და ეს მან თავის თვალით ნახა. შეგახსენებთ, რომ 30 წლის წინ ტექნიკური უნივერსიტეტის იგივე გპ-ის მიმდებარე დილია ჭავჭავაძის საზოგადოების ინიციატივით აქცია გაიმართა, რომელიც იმდროინდელმა რეჟიმმა სასტიკად დაარბია. ნათაძის თქმით, გპ-ის მაშინდელი რექტორის გოჩა ჩიგოვაძის ინიციატივით პარტიული და კომკავშირული აქტივ ზონდერ ჯგუფები თავს დაესხნენ შედარებით მცირერიცხოვან მომიტინგეებს და სცემეს. მამუკა ხაზარაძე სწორედ ამ აღნიშნულ დარბევაში მონაწილეობდა. ფაქტის იმდროინდელი თვითმხილველები იმასაც ამბობე, რომ დარბევისას მამუკა ხაზარაძე მერაბ კოსტავასაც შეეხო ხელით და მას თავში გამეტებით ჩაარტყა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ხაზარაძე სხვადასხვა დროს სხვადასხვა მედიისთვის ერთ ურთიერთ გამომრიცხავი კომენტარები აქვს მიცემული. 2012 წელს სააგენტო ფორჯისთვის მიცემულ ინტერვიუში ხაზარაძე აცხადებს, რომ აღნიშნულ აქციაზე ის არ ყოფილა, რადგან ავად იყო, შესაბამისად დარბევაშიც ვერ მიიღებდა მონაწილეობას. თუმცა მანამდე 2001 წელს რეზონანსისთვის მიცემულ ინტერვიუში საპირისპირო რამ აქვს ნათქვამი. შემდეგ 10-10-კაციანი ჯგუფების გადათვლა დაიწყო. პირველი კორპუსიდან გამოვედით მე და ჩემი ფაკულტეტის ბიჭები. დანარჩენები დარჩნენ. ჩვენთან ერთად იყო ერთი მილიციელი, მაგრამ ჩვენი კორპუსიდან გამოსვლის და მისი მხედველობის არედან დაკარგვა ერთი იყო, აცხადებდა ხაზარაძე.